ხვარაგურზე გია ჯაჯანიძესთან ერთად ჩამოვიდა ბაღდადში. მე ახლა მოვედი ყურაშვილების ოჯახში, სადაც 9 შვილი გაიზარდა. 5 ამათგან ეკლესიის წიაღში წავიდნენ, გახდნენ მღვდლები, მონაზვნები და იშვიათად მოდიან სახლში. მე მინდა გაგაცნოთ. მოგესალმებით мама იოანე, მოგესალმებით. მოგესალმებით ქალბატონო ლამარა. ქალბატონო ლამარა, დედაჩემსაც ლამარა ქვია და მე მინდა თქვენგან დავიწყო. რამდენი შვილი გყავთ? 9 მყავდა და შვილი მყავს. მრავალშვილიანი ოჯახი და აქედან უმრავლესობა წავიდა ეკლესიის წიაღში. მაინტერესებს თქვენი განცდა. ჩემი ფიქრი ასეთია, რომ კმაყოფილი ვარ ჩემი შვილების გადაწყვეტილებით. რო ასე მოიქცნენ, იმიტომ რომ ასე ჯობია. ძალიან გვიჭი და დედა მამა ჯარში და მეუბა, ბიძა ჯარში და მეუბა, თამცა დედაჩემ, დედაჩემის ადრე გარდაიცვალა, თვითონ ბავშვები თვითონ დამაზრდები მომეხმარა, მაგრამ მალე გარდაიცვალა და შემდეგ ჩვენ გვიჭირდა ძალიან. ესენი ძალიან მეხმარებოდნენ ბიჭებს და ასე გაჭირებით, ასე მომდომებით, ასე მუშაობით და დიდი ძალისხმევით დამზადდა შვილები. პირველი ვინ გადადგა ბიჭი, ვინ წავიდა ეკლესიაში? მანდრია წავიდა. მერე ჩვენ კი ვიცოდით, რომ ესენის გადაწყვეტდნენ ზოგერთები, მაგრამ ძმის გზას გაყვნენ თუ დამოუკიდებლად მიიღეს გადაწყვეტილება? იმაგსაც არის. მოეწონათ ეს გადაწყვეტილება და თვითონაც გადაწყვეტეს სასულიერო მონასტერში. მომიყევით იმ ორ შვილზე? ჩემი პატარა შვილი 6 თვის იყო, ბიჭი. დიახ. და გადამეცვალა. მეორე? მეორე შვილი დადიოდა მონასტრებში აქეთ იქით, ყველგან დადიოდა თითქმის. მე თანდითან მოწყდა ოჯახს და წავიდა სხალთაში. სხალთაში. აჭარაში. აჭარაში იყო кайხანს და მე ეს ომი რომ დაიწყო 83 წელში, რომ არეულება მოხდა. თურმე წასულა იქ, აფხაზეთში ჩვენ არ ვიცოდით. აფხაზეთში ჩასულა იქ მეუფედანიან უნახია. აფხაზეთის ომში დაიღუპა? მე იყო 83 წელში, ხუთელი სახვრედას. მონასტრის ეზოში. თანაჩემაშ უნდა დამივარა. დედა მე იქ უნდა ვიყო და შენც უნდა წაგეყვანო, მითხრა. შენც უნდა დაგა მოიცვინე ცოტა ხანს და წაიყვანე შენც. მე ჩამოვიდა საღამოს, მოვიდა ფეხის, რიონიდან ფეხის ამოსულა. ეცა ვალინკები, გადაჭრილი ვალინკები. იყო 2-3 დღე, ხო? არ გაჩერდა არაფერი. წავიდა. მე ვედავდებ ჩემ ამიგას, ჩემ ბავშვს უნდა წავიდო და წავიდა მე როგორ ჩასულა ქუთაისში გადაფრენილა იმ წუთში. ჩასვლიდან რამდენიმე დღეში გამანი აიღეს მოსახლეობას ასე დღეს აიღო. мама იოანე, რა მაინტერესებს იცით? ხუთი დედმამიშვილი წახვედით. გაყევით სარწმუნოების გზას. ფიქრობ, რომ სწორი პარჩევანი გავაკეთე რაღაცა ჩვენ მიყვა ესე მოწოდება იყო უნებრივია სამშობლოს იყო. წინაპარი თუ ყავდათ ვინმე? წინაპარი ხელდასმული არ ყოფილა, ადაიტყოდნენ ხოლმე დიაკონობდა. ბაბუა მალაქია ყურაშვილი, მამინჩემის მამა. მამის მამა. ალბათ გენში ეს ის იყო უნებრივია. ხშირად ხდებით ხოლმე დაძმა ერთმანეთ. ვერ ხვდებით ხშირად. არ გენატრებათ ხოლმე შვილები? რომელ დედას არ ენატრებათ აი შვილები? სიმწიდის გაზელი შვილები. мама იოანე, რა მაინტერესებს იცით? ისინი ვინც არ გაყვნენ ეკლესიურ ცხოვრებას, დაძმა რამდენი არიან? 3 დარჩება. თან უფოსები. ორნი ცხოვრებისეულად დათგუნული არიან, რაღაც ის განწყობები ჰქონდათ და ოჯახში და ჩემთან ერთად არიან აქვე. და ერთ-ერთი ცირა არის, რომ საც ოჯახი აქვს შვილები, შვილიშვილები და საზოგადო საქმიანობას ეწევა და იმ მუზეუმშიც მუშაობს, რომელიც მამა ჩემმა დააფუძნა. და საკმაოდ შემოქმედების ცხოვრებას ეწევა ლექსები. ლექსებს წერს? დიახ, დიახ, დიახ. მე მინდა რომ თქვენ სამაგალითო იყოთ საქართველოსთვის. უღრმესი მადლობა მინდა გადაგიხადოთ თუ შეიძლება რომ წავიდეთ ტაძარში. ნიკოლოზის მადლის შეგწერა. ტაძარი რომელიც ოჯახის გარდა სამი მიგრაცია მომანდრია მის სამი ღამე. სამსახურში წავიდა. სამსახურში წავიდა. მიჯაჭულობა რო არ განახლებოდა. დიახ.
უკან დაბრუნებისა. ამ გამოერიდა და ღამებს აქ ათევ ამ დაძარში 3 დღის შემდგომ თქვა რომ იქ ადამიანები მელოდებიან და აუცილებლად უნდა წავიდეო. განაპირობა თქვენი ძმის გარდაცვალებამ, რომ თქვენ მღვდელი გამხდარიყავთ. გარდაცვალებამ და მისმა მათაც ასე აღსასრულო აუცილებლად. ბერდული იყო თავის აქმის. გმირობაა ის, რომ ქართველი იცავს თავის მიწას და ორმაგი გმირობაა ის, როცა სასულიერო პირი მიდის თავის მიწის დასაცავად. საოცარი რამე თქვა დედა თქვენმა, როცა ვკითხე, რომ ჩამოასვენეთ თქო და მითხრა, რომ არა, არ ჩამოასვენეთ, იქ უნდა იყოს და იქ უნდა განისვენებდეს, იმიტომ რომ ასე უცხო სამდურად იქ უნდა დაუბრუნდეთ. ეკლესიის შუამდგომელის დიდი მთავრის დიდი სასალმოქმედის ეკლოზის ფრესკა. მოახლებული არ სასაულის ეკლოზისა. ციციური ძალების მადლის წეოდეს ყოველ ქრისტიან ადამიანს. რა მინდა იცით გთხო თან მაყურებელს, მინდა გავაგებინო თქვენი ძმა სამღვდელო პირი, რომელიც აფხაზეთის ომში დაეცა. აქ არის ტაძარი, რომლის ფრესკაზე არის გაკეთებული მისი. უშ არა მომდედოთ არის მამა ანდრიას მამა ანდრიას გამოხატული. და თუ შეიძლება რომ ნახოთ. ანდრიას პრესკა, რა თქმა უნდა, შარავანდების გარეშე, რომელიც დაახატვინა მეუფე ანტონმა მისი უსაკურთხებით ხელმწერებს ამ ეტაპზე, გასაკურთხევლის გარეშე და ალბათ იმოძიუნოს მეუფე და გარკვეულ საზოგადოება ჩვენი ეკლესიის, რომ ალბათ გვირგვინიცაც შეიმოსება შარავანდეთას. როგორ გაიგეთ, რომ მოკლეს? მამამ დილით მოისმინა რადიოში ამა ანდრიას გარდაცვალების შესახებ. რომ კამანში ამა ანდრია რო გახვიდეს არის სამსახურიდან ერთად და გამოვიდა ქედან და დედას უცხო რომ დამარა ჩვენი შვილი დაუხრატიათ. დედა ჩემი ისე ცუდად შეიქნა რომ სამი დღის განმავლობაში კონძე ვერ იყო. შვილი ხედავდა მაგრამ კითხულობდა სად არიანო. ამბობენ რომ გარდაცვლის 3 დღე დიოდა სისხლი და რას ნიშნავს ეს? სისხლის დენა დედება საერთოდ მალევე მეტყოდა სიცხეში. და საშინელი სიცხე იყო ივლისის დასაწყისი 5 რიცხვი იყო და სხვა ცხედრები რომ უმალიწებდნენ ხრწნას ხრწნის გარეშე მთლიან სისხლიდან დაიცვალა და დაიცალა და რაი რაშიდაც იყო შემოსული ამ ყველაფერი და სისხლით ქვენის ყველაფერი გაალბო. ბოლომდე და ქიმებს უკვირთ რომ სისხლის დენა ასეთი არ უნდა ხდებოდეს. ალბათ ძალიან ბევრი ადამიანი ყვებოდა მერე მის შესახებ და თუ რამე იცით ბოლო სიტყვები რა იყო მისი, რას ამბობდა? პირადად მონასმენი მაქვს თან ტელევიზორში თან ვიყურე თან მოვისმინე ერთ-ერთი რუსი სამხედრო პირის მოალყოლი ამბავი ამ კამანცანს კამანცაგეთთან დაკავშირებით. ამ ანდრიას რო ეკლესიოდებული დაკითხა რომ უწყვეს შეეკესთან თუ ვისი მიწა იყო. უბრალოდ რომ ეს მიწა იყო ღვთისა, მაგრამ ეს ჩვენც ვიცითო ვისი მიწა და მეორე შემთხვევაში იყო პასუხი მიწა ქართველებისა და იმის გამო მოხდა მერე სასალზე ხელის გამოკლო და ავტომატიზაციით ჯერის გასოლის მოაგდინეს მამა ანდრია. უღრმესი მადლობა მინდა გადაგიხადოთ. არ ვიცი, სიტყვები არ მოყვნის. ალბათ მაყურებელი თავად გამოიტანს დასკვნას.